დაბადებული არის თიაქრით, ეგრეთ წოდებული წმინდა ბიფიდით. ფეხზე რო გაიაროს, ამას ესაჭიროება თურქეთში ოპერაცია, რომელიც შეადგენს 12,000 დოლარს, რომლის საშუალებაც არ გვაქვს. იმის გარანტიას გვაძლევენ, რომ ოპერაციის გაკეთების შემდეგ ორ თვეში გაივლის. გვითხრეს, რომ დღეს გაუკეთებენ ოპერაციას, თუ ჩვენ შეგვიძლია ამ თანხის, თქმა უნდა, კლინიკისთვის გადადგა. აი ღმერთს მადლობას ვეღნები, რომ აი მარიამს შანსი აქვს იმის, რომ გაიაროს. აი არ ვიცი, აი ის რეანიმაციის დღეები რომ მახსენდება, ხო შევდიოდი და მარიამს რომ ხედავდი ხოლმე, ეს იყო ჩემთვის აი არ ვიცი, საშინელი დღეები, ის როცა ვიხსენებ, ჩემთვის ეს არის აი ვერ ავღწერ სიტყვებით ესეთი. და კიდე აი მადლობელი ვარ უფლის, რომ გვაქვს ის შანსი, რომ მარიამი დადგეს ფეხზე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.